მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფია მაღალტექნოლოგიური კვლევის მეთოდი გახლავთ, რომელიც გვეხმარება სხეულის შიდა სტრუქტურების დეტალური სურათის მიღებაში. მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფია გამოიყენება დაავადებების მართვის, დიაგნოსტირების და მკურნალობის მონიტორინგის მიზნით. იგი უსაფრთხო კვლევის მეთოდია. ამ კვლევით შესაძლებელია როგორც ცალკეული ორგანოების და ორგანოთა სისტემების გამოკვლევა, ასევე ხშირად გამოიყენება საპროფილაქტიკო თვალსაზრისით, მთლიანი სხეულის ჯანმრთელობის შეფასების მიზნით. ევექსის ვაჟა-ფშაველას ფილიალში წარმოდგენილი გვაქვს თანამედროვე მაღალრეზოლუციური აპარატი, რომელიც უზრუნველყოფს გამოსახულების მაღალი სიზუსტის მიღებას. ამასთან ერთად ის დამატებით კომფორტს წარმოადგენს დახურული სივრცის შიშის მქონე პაციენტებისთვის, რადგან წარმოდგენილია ღია გვირაბით და ხმაურის დაბალი დონით. კვლევის პროცესი არ საჭიროებს რაიმე წინასწარმომზადებას, პროცესი უმტკივნეულოა. ამასთან ერთად შესაძლებელია კვლევა ჩატარდეს ორსულებშიც და მეძუძურ დედებშიც. თავს მოუარე.